დღეს საღამოს 10 საათზე. მოგესალმებათ ვანო შოუ მთავარი. მთავარია ისევ ერთად ვართ სიმფასო მეგობრებო და მოგესალმებათ პირველი იუმორისტული შოუ TV. ინდა ბრიგოლია გადაიყვანა ბიჯინას დაკვეთითო, ნუ აი ამ ვიღებს ყველას ვიღებს კომპრომატი იქნება. Ცებიო რაღაც გავრცელდაო და ტვინში უცებ დავიწყე მუშიშა ვიზე რა მაქვს ნაცქვა და მათ შორის ნოდარზე რა თუ კი აქაც ამიჯახდნენ აქაც მომდეს შარი მაშინ ალბათ მექსიკისკენ დამბერავ ხარი რა შეიძლება მოეწერა სააკაშის ჩემთვის ციხი და მოკლე წერილი იყო ინგა გამარჯობა აზე ხარ ადღეში ვარო ზივარ და შენ გადაცემ ფელისის გალმუში ზევით ფუტკე შეწერა თავის პლუს ეხლა ამ ბოლოს სიზმებში, ბოლო დროინდელ სიზმებში. ეს ფრაზა აღარ ეტყობა. ორეთ ეს ის პავილიონია, სადაც ამბროლაურის მერმა მოიგო პორშე ლიდერბეთის გათამაშებას. ზუსტად ამ ადგილიდან მოიგო ამბროლაურის მერმა. მთავარზე თუ ვერაფერი დაგაკელი, ევე პირველიდან მაინც მოგიღებ ბოლოს. თან აქ მარტო არ ვარ, მე და ნოდარი მოგიღებთ ბოლოს. Ti madloba shen wunderkind from America's domindi adaqwani Vano albat shens gainteresebs asiti kargi rogor va me mkholod inga ki ar va Tigranat Mishas gogo va Dabundob khiarlebs da yumoris shemokmedi Paraskevs 22 saatse Vanos show pirveli yumoristuli show TV pirvelze